საქალაქო სასამართლოში პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა პოლიტიკური გაერთიანებებისათვის შეწირული თანხების წარმომავლობის დაუსაბუთებლობის გამო 17 პირი დამნაშავედ. პროცესის მიმდინარეობას ჩემი კოლეგა გვანცა პაპავაძე ესწრება და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ვრთავთ. საქალაქო სასამართლოში ამ წუთებში პოლიტიკური პარტიების 17 წარმომადგენლის სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. საქმე ეხება სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ შედგენილ სამართალდარღვევათა ოქს, რომლის მიხედვითაც სტრუქტურა 17 ფიზიკურ პირს პოლიტიკური პარტიებისთვის გადაიცხული თანხების წარმომავლობას ედავება. დღევანდელ პროცესს 15 ფიზიკური პირი ესწრება. დღეს ადვოკატებმა პროცესზე დააყენეს შუამდგომლობა. კერძოდ მათ მოსამართლეს მოსთხოვეს, რომ სხდომა გადადებულიყო, ვინაიდან დღეს არის კვირა დღეს და მათ სტრუქტურებიდან ოფიციალური დოკუმენტების გამოთხოვა ვერ მოახერხეს, თუმცა მოსამართლე შუამდგომობა არ დააკმაყოფილა. ამის შემდეგ უკვე სასამართლოს მათ გამოუცხადეს უნდობლობა და მოსამართლის აცილების შუამდგომობა დააყენეს, თუმცა მოსამართლემ არც ეს დააკმაყოფილა. ადვოკატებმა დღეს წარადგინეს სასამართლოს წინაშე მტკიცებულებები, კერძოდ მათ მიიტანეს ფიზიკური პირების სამუშაო ადგილების შესახებ ცნობები და ასევე საბანკო ანგარიშების ამონაწერები. მოსამართლემ არც ერთი შუამდგომობა არ დააკმაყოფილა, რომ მხარეებს სამართლიან შეჯიბრობითობის პრინციპის აღებულ სასამართლოზე მიიღოთ მონაწილეობა. ამიტომ ჩემმა ადვოკატმა კეთილბექაობა დააყენა მოსამართლის აცილების საკითხი, რაც ასევე არ დაკმაყოფილდა და ვფიქრობ, ეს იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება და ყველა ის მოტანილი დოკუმენტი, რომელიც მხარეებმა წარმოადგინეს, არ დაკმაყოფილდა. როგორც უკვე გითხარით, სასამართლო პროცესი ამ წუთებშიც მიმდინარეობს. იმ შემთხვევაში თუ სასამართლო კონტროლის პალატის მიერ მოთხოვნას დააკმაყოფილებს, ფიზიკურ პირებს გადაიცხული თანხის ხუთმაგი ოდენობის ჯარიმა დაეკისრებათ. მადლობა გვანცა, ეს გვანცა პაპავაძე იყო.